მოგესალმებით მეგობრებო, როგორც ვთქვი, მე ვარ ქვეზი მაგდა. დღეს მინდა უბრალოდ გითხრათ, რომ გამოიწეროთ მეგობრებო ჩემი არხი. ნუ და დაალაიქეთ ვიდეო ვიატყობა და დღეს მინდა გაგასწრო ერთი პიროვნება, რომელიც არის ჩემი ტყუპის ძალი გელა ფიანას. ნუ მიესალმეთ მოდი ჩემ მეგობრებო. მოდი გელა. აი, ახლა როგორია? მე ვარ ქვეზი მაგის ძმა გელა ფია. ასე თქოს მეგობრებო, გამოიწეროთ. ქვეზი მაგის არხი, ალბათ შეგვიძლია ჩვენ ვიდეო ეს კრამიდია ქვეზი მაგის ვიდეო. Thank you.